ისტორიული დღე ქვეყნისთვის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტი საქართველოში დასრულებულია. მაიკ პომპეო ქვეყნის ოფიციალურ პირებს დახურულ კარს მიღმა შეხვდა. სახელმწიფო მდივანს არ უსაუბრია შეხვედრის დეტალებზე მედიასთან. ოფიციალური დღის წესრიგის მიხედვით თბილისში არც იყო დაგეგმილი შეხვედრა მედიასთან. აღსანიშნავია, რომ პრესკონფერენცია მაიკ პომპეოს არ გაუმართავს არც პარიზში ემანუელ მაკრონთან შეხვედრის შემდეგ და არც თურქეთში, საიდანაც ის თბილისს ესტუმრა. რა ითქვა დახურულ კარს მიღმა შეხვედრებზე და რა იყო სახელმწიფო მდივნის მთავარი გზავნილი დღეს, ამ თემაზე ვიწყებთ საუბარს ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩთან დავით ბაქრაძესთან ერთად. საღამოშვიდობისა, ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა მართლაც ქვეყნისთვის. ვუმასპინძლეთ საქართველოს მთავარი სტრატეგიული სახელმწიფოს უმაღლესი რანგის ოფიციალურ პირს. თქვენ პრემიერ-მინისტр გიორგი გახარიასთან მაიკ პომპეოს შეხვედრის დასრულების შემდეგ აღნიშნეთ, რომ ეს იყო ძლიერი მტკიცე სტრატეგიული პარტნიორების შეხვედრა, რომელმაც დაასახა გეგმები მომავალი წლების განმავლობაში ამ ორმხრივი ურთიერთობების შემდგომი გაღრმავებისთვის. თუ შეგვიძლია საუბარი ამ შეხვედრის უფრო მეტ დეტალზე, რა კონკრეტული გზავნილი მიიღო დღეს ქვეყანამ სახელმწიფო მდივნისგან და რა ითქვა თანამშრომლობის მომავალ გეგმებთან დაკავშირებით დახურულ კარს მიღმა, რისი თქმა შეგვიძლია ამ შეხვედრების შემდეგ? პირველ რიგში რაც მინდა აღვნიშნო არის ის, რომ ეს არის ვიზიტი, რომლის შემდეგაც ჩვენ შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, რომ ხვალ ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის იქნება უფრო მშვიდი, უფრო სტაბილური, უკეთესი დღე. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფო მდივანი იმყოფებოდა საქართველოში, რაც თავისთავად ამ ვიზიტით რეგიონული კონტექსტის გათვალისწინებით იყო გზავნილი მტკიცე მხარდაჭერისა. ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები, ჩვენ ვართ მტკიცე სტრატეგიული პარტნიორები ყველა მიმართულებით. კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ არ არის საკითხი, სადაც არ გვაქვს სრული თანხმედრა. ეს შეეხება თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროს, ეკონომიკურ, სავაჭრო, ქვეყნის დემოკრატიული განვითარების სფეროს. ჩვენ ვიღეთ მტკიცე გზავნილი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდასაჭერად. მტკიცე გზავნილი ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდასაჭერად. ჩვენთვის რეგიონში მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებით ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს და ამერიკის ერთობლივი როლი, რომ რეგიონი სტაბილურად და მშვიდად განვითარდეს. ამისთვის აუცილებელია პირველ რიგში საქართველოს ქვეყნის სტაბილური განვითარება. ჩვენ ვნახეთ, რომ საქართველოს შეუძლია უფრო მეტი როლი ითამაშოს და ამერიკის შეერთებული შტატებისთვის აქტუალური მნიშვნელოვანია რეგიონის სტრატეგიულ ინტერესშია რეგიონის მშვიდი განვითარება, სადაც საქართველო ითამაშებს უფრო მეტ როლს. ჩვენ ერთმანეთთან გვაკავშირებს თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში მტკიცე თანამშრომლობა, მაგრამ დამატებით, რა თქმა უნდა, შავი ზღვის აუზის ფარგლებში, შავი ზღვის უსაფრთხოების ფარგლებში თანამშრომლობა. ჩვენი არსებული საქართველოს თავდაცვითი მზაობის პროგრამის შემდგომი გაღრმავება, ეს იქნება საკითხები, რაზეც მომავალი წლების განმავლობაში ჩვენ გავაგრძელებთ, რომ ვიმუშაოთ. ეკონომიკური და სავაჭრო მიმართულებები არის პრიორიტეტი ჩვენთვის, გამომდინარე იქიდან, რომ რა რეალობად შექმნა კოვიდის ვირუსმა, რა რეალობად შექმნა აქედან გამომდინარე ეკონომიკურმა პრობლემებმა მთელ მსოფლიოში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამერიკის კერძო ბიზნესის მეტი აქტიურობა საქართველოში და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო. რა თქმა უნდა, დიახ, გისმენთ. ის საკვანძო საკითხები, რაზეც ახლა თქვენი საუბრეთ, მართლაც კიდევ ერთხელ მიანიშნებს, რამდენად მნიშვნელოვანია რეგიონში არსებული მოცემულობიდან გამომდინარე. საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს ჰქონდეთ საერთო სამოქმედო სტრატეგია. თქვენ ასევე გუშინ განაცხადეთ, რომ 4 წლის წინ ამერიკის შეერთებული შტატების ყოველწლიური დახმარება 87 მილიონი იყო და დღეს ეს რიცხვი არის 122 მილიონი დოლარი. ფინანსური დახმარების გარდა ბუნებრივია სენატის ეს გადაწყვეტილება მოიცავს ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ გზავნილსა და მხარდაჭერას, თუმცა აქვე მინდა კითხოთ. არსებობს თუ არა რეკომენდაციები, რომლის შესრულების ვალდებულებასაც იღებს ურთიერთობის ამ უმაღლესი წერტილიდან საქართველო და თუ ისაუბრა ამ რეკომენდაციებზე დღეს სახელმწიფო მდივანმა გამართულ შეხვედრებზე? ესეთ ვალდებულებები აქ ვფიქრობ, რომ არ არის რელევანტური სიტყვა, გამომდინარე იქიდან, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამ შეხვედრამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობაში ყველა საკითხთან მიმართებაში ჩვენი პრიორიტეტები, ჩვენი მიდგომები არის აბსოლუტურ თანხმედრაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია
როგორც ვისაუბრეთ თავდაცვისა და ეკონომიკის მიმართულებაზე, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის დემოკრატიული რეფორმები, რომელიც მოაქვს ამერიკის მხარდაჭერა საქართველოში. ამ რეფორმებს პირველ რიგში საქართველოს მთავრობა ახორციელებს სწორედ მისი მოქალაქეებისთვის, გასულმა წელმა, გასულმა წლებმა, მიღებულმა ცვლილებებმა, რამდენიმე ალღა სასამართლო რეფორმისა, საარჩევნო რეფორმამ, საკონსტიტუციო რეფორმებმა თავისთავად ამან აჩვენა ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ სწორედ მისი მხარდაჭერით და დახმარებით საქართველოს იქცა რეგიონში და უფრო ფართოდაც ლიდერად, რომელიც აჩვენებს კარგ მაგალითს, რომ ამერიკის მხარდაჭერას, ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ევროკავშირის მხარდაჭერასაც, ამ ერთობლივ ძალისხმევას მოაქვს შედეგი საქართველოს მოქალაქეებისთვის, მოაქვს უკეთესი ხვალინდელი დღე, ჩვენ უზრუნველყავით უკეთესი გარემო წინა საარჩევნო პერიოდში, არჩევნები შედგა, შესაბამისად ჩვენ ეს ურთიერთობები, რომელიც მუდმივად აღმავალი იყო ამ ვიზიტმა, კიდევ აჩვენა, კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ კიდევ უფრო გაღრმავდება მომავალი წლების განმავლობაში. სწორედ ამ თემასაც რომ შევეხოთ არჩევნებს, ჩატარებულ არჩევნებს დღეს მაიკ პომპეოს ვიზიტის პარალელურად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში საქართველოს საკითხზე სპეციალური ბრიფინგი გაიმართა, სადაც საქართველოში ჩატარებულ არჩევნებზეც ისაუბრეს და ძალიან მნიშვნელოვანი მოწოდება გაჟღერდა ამ ბრიფინგზე და მინდა ეს ციტატა წაგიკითხოთ: მხარს ვუჭერთ ოპოზიციის ბრძოლას პარლამენტის შიგნით და არა ბოიკოტს. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რამდენად მნიშვნელოვანი გზავნილები მიიღო დღეს ქვეყანამ, თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტის ეს განცხადება რა გზავნილია კონკრეტულად ოპოზიციისთვის, რომელსაც არ შეხვდა დღეს სახელმწიფო მდივანი, მიუხედავად იმისა, რომ ამის სურვილი წინასწარმად გამოთქვეს, ჰქონდა ამის სურვილი ოპოზიციურ პარტიებს. და აქვე მინდა კითხოთ, რადგან დროში ვართ შეზღუდულები, ფაქტი, რომ სახელმწიფო მდივანი მისი ვიზიტის ფარგლებში არ ხვდება ოპოზიციას და ვიცით, რომ ეს შეხვედრა ჩაინიშნა მის მოადგილესთან, ფილიპ რიკერთან. არის თუ არა კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ოპოზიციის მოთხოვნები ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით სახელმწიფო მდივნისთვის არ წარმოადგენს განხილვის ინტერესს. არ წარმოადგენდა ამ შეხვედრების ფარგლებში. ამ საკითხთან დაკავშირებით ვფიქრობ, თავად განცხადება უკვე საკმაოდ მკაფიოა, სრულიად გასაგებია და ძალიან ადვილია იმის გაგება, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, როგორც ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავაგრძელოთ სწორედ საპარლამენტო რეჟიმში, სამართლებრივ ჩარჩოებში მუშაობა, თუნდაც იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც აქტუალურია ნებისმიერი ჩვენი მოქალაქისთვის. მიუხედავად პოლიტიკური მრწამსის, ეს შეეხება დემოკრატიულ რეფორმებს თუ ჩვენთვის ასე მნიშვნელოვან ეკონომიკურ წინსვლას, რომელიც ჩვენ ისევე როგორც ნებისმიერ სხვა სახელმწიფოს ძალიან სჭირდება, გამომდინარე იქიდან, რომ რა რეალობის წინაშეც დაგვაყენა, ასე ვთქვათ, COVID-19-მა. ამიტომ ეს გზავნილი იყო ძალიან მკაფიო. მე ვფიქრობ, რომ ყველა ვინც გაეცნო ამ განცხადებას, ძალიან ღიად დაინახა ეს დამოკიდებულება, ჩვენი ქვეყნის სტაბილურობა ამ შემთხვევაში გათვალისწინებით იმ ბევრი გამოწვევისა, რომლის წინაშეც ვდგავართ, მათ შორის რეგიონში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, მათ შორის ეკონომიკური მსოფლიოში მიმდინარე ეკონომიკური პროცესებიდან გამომდინარე, არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ეს სტაბილურობა რეგიონში არის მნიშვნელოვანი ამერიკის სახელმწიფო ინტერესებისთვის. მათთვის ძალიან მკაფიოა, რომ შედგა არჩევნები, ვფიქრობ, გაჟღერდა ჯერ კიდევ პირველ დღეს, შემდგომ სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ რომ გაიმართა კონკურენტული არჩევნები, სადაც ფუნდამენტური ყველა უფლებები იყო დაცული. აქედან გამომდინარე, აქ კითხვის ნიშნები არ არსებობს. გასაგებია, რომ ეს შიდა პოლიტიკის პროცესია, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ეს შიდა პოლიტიკა არ წარმოადგენს მისი, ასე ვთქვათ, დისკუსიის საგანს საქართველოს ხელისუფლებასთან, რასაც ჩვენ მუშაობთ ერთად, ეს არის მომავალი ხვალინდელი დღე. მათ შორის დემოკრატიული განვითარების აღინიშნა ერთ-ერთი მასში, მათ შორის სასამართლო რეფორმის გაგრძელების და ასე შემდეგ რეფორმების განხორციელების პროცესი, რომელშიც მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ის მრავალფეროვანი პარლამენტი, რომელიც საქართველოს მოსახლეობამ აირჩია, მონაწილეობდეს აქტიურად. ბატონო, და ჩვენი საუბრის ბოლოს, ბატონ დავით, კიდევ ერთხელ შევაჯამოთ ამ ვიზიტის მნიშვნელობა და იქნება თუ არა ეს კიდევ ერთი წერტილი ამერიკისა და საქართველოს ურთიერთობებს შორის დაიწყოს კიდევ უფრო მჭიდრო პარტნიორობა ამ ორ პარტნიორ სახელმწიფოს შორის.
მე მხოლოდ ნაწილი აღვნიშნე იმ მიმართულებებსა, რაზეც ვისაუბრეთ, ჩვენ რა თქმა უნდა ამ ვიზიტმა, ამ შეხვედრამ მოგვცა ძალიან დიდი სივრცე შემდგომ განვითარებისთვის ჩვენი ურთიერთობების. ამ ვიზიტმა კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ ჩვენი ურთიერთობები არის ისეთი მჭიდრო, როგორც არასდროს. ეს ტრაექტორია არის აღმავალი, ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ყოველდღიურ რეჟიმში, რომ ეს ურთიერთობა ქვეყნის სტაბილური განვითარება ხვალინდელი უკეთესი დღე ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომელშიც რა პროცესშიც ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან მტკიცედ უდგას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართულებით, იყოს უზრუნველყოფილი ამ ორმხრივ ურთიერთობებში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გისურვებთ წარმატებებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. დავით ბაქრაძე, საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო დღის ქრონიკის პირველი